სამომდებლო ინიციატივა, ეს არის კანონპროექტი გრანტების შესახებ კანონში ცვლილებები და მას წარმოადგენს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ტოლთა მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გრიგოლ გიორგაძე, ბატონი გრიგოლი აქ არის. პირველი საკითხი დავიწყოთ სწორედ თქვენი საკითხით, შემდეგ ჩვენ გაგაცნობთ დაწყებული საკითხი გქონდა, რომელიც წინას ხდომაზე დავიწყეთ, ქალბატონი გოგული მაღრაძის საკანონმდებლო ინიციატივა და ველოდებოდით მთავრობის დასკვნას. ქალბატონი გოგული არ არის, მაგრამ ეს ხელს არ გვიშლის, ჩვენ მხოლოდ გადაწყვეტილება გვაქვს მისაღები, იმიტომ რომ შევჩერდით განხილვის შემდეგ იმ ეტაპზე შეგახსენებთ, როდესაც არ გქონდა მთავრობის პოზიცია, რადგან საბიუჯეტო საკითხებს ეხება, ანუ ფინანსურ საკითხებს ეხება თემა და დასკვნა მოსულია, უარყოფითია ეს დასკვნა, მე გთხოვთ გაეცნოთ იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ შესაბამისი. და ერთი საკითხი გვაქვს კიდევ, რომელსაც განვიხილავთ, ბატონი ზურაბ ჯაფარიძის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც ეხება საჯარო რეესტრის შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებს. მოხსენებელი არის ბატონი ზურაბ და შეგვიძლია ეს საკითხიც ასევე დღეს განვიხილოთ. ბატონ გიგა, მობრძანდი, თქვენი საკითხი არის მოკლე, ნათელი და ნაკლებად სადაო, ან უფრო სწორედ საერთოდ სადაო არ არის, და მოვისმენთ ცვლილებების არსს და შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას. მოგესალმებით, მე მოკლედ წარმოგვიდგენთ ჩვენს ინიციატივას. კანონპროექტი ეხება გრანტების შესახებ კანონში ცვლილებას, კერძოდ მესამე მუხლის პირველი პუნქტის გქვე პუნქტში დამატებული არის ჩვენი ინიციატივით შემდეგი წინადადება. ეს არის იზოლებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაციის მიზნით საარსებო წყაროებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფისათვის გრანტების გაცემა. არც მდგომარეობს იმაში, რომ როგორც მოგეხსენებათ, გრანტების შესახებ კანონით მხოლოდ იმ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს აქვთ გრანტის გაცემის უფლება, რომელიც მესამე მუხლის პირველი პუნქტის გქვე პუნქტში არიან მითითებულები. წელს ფუნქციონირება დაიწყო სამინისტროსთან არსებულმა საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტომ. არსებობს მთავრობის ორწლიანი სამოქმედო გეგმა და ამ სააგენტოს თავისი ფუნქციები აქვს გაწერილი და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია არის მის მიერ უშუალოდ გრანტის გაცემა დევნილებისათვის, იქნება სასოფლო სამეურნეო პროექტების თუ სხვა სოციალური პროექტების დაფინანსება, რამაც ხელი უნდა შეუწყოს საარსებო წყაროების შექმნას. აქედან გამომდინარე აუცილებელი გახდა კანონში ცვლილება, ვინაიდან სააგენტოს სჭირდება მისი სრულფასოვანი ფუნქციონირებისათვის. აქვე გეტყვი დამატებით ინფორმაციისთვის, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკება გაეროს სოფლის მეურნეობისა და სურსათი საერთაშორისო ორგანიზაციასთან, ფაოსთან, რომელსაც მიღებული აქვს გრანტის სახით ევროკავშირისგან თანხა და საუბარია, რომ ქვეკონტრაქტორად განისაზღვრება სააგენტო, დევნილთა საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო. გრანტის ოდენობა არის დაახლოებით 800,000 ევრო და ხელშეკრულების ერთ-ერთი პირობა არის, რომ სააგენტოს ჰქონდეს უფლება გრანტის უშუალოდ გაცემის. ეს არის, ასე ვთქვათ, მიზეზი და მიზანი კანონპროექტის ინიცირების. მადლობა. მე ვფიქრობ, საკითხი ნათელია, კითხვა თუ არის რაიმე, ან რაიმე დაზუსტება თუ გჭირდებათ, მე რა გინდა რამე? არ არის, მე მგონი ნათელია საკითხი და ბუნებრივია, მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოხდეს ამ საკითხის სამართლებრივი ასახვა. მადლობა. შეგვიძლია კენჭი უყაროთ ამ საკითხს და მივიღოთ გადაწყვეტილება, ვინ უჭერს მხარს, რომ პირველ მოსვენით იყოს განხილული სესიას დაჩქარებულ წესით. მადლობა. წინააღმდეგი არავინ არ არის. მხარდაჭერილია. მადლობა ბატონ გიგა. კომიტეტი გიჭერთ მხარს.